მაქვს. თუმცა აი ამის გადაკეთება მინდა. აი ამას ვგრძნობ. აბა დავიწყოთ. ვნახოთ რა გამოვა. შენ რა გინდა? შენ უნდა შეგაჭრა თმები გადაგაკეთო. და როსური აქ ყველაფერს. მithვისა. დივანი. მადლობელი ვარ ყველაფრის. მე მადლობა დე მიყვარხარ. ბატონ დანელის. ეს რო დაინახოს შეიძლება არ მოეწონოს, აქ დავდოთ. სანამ არ მოსულა სკოლიდან ბატონი და რო ვიხელთოთ და გამოვიყენოთ მისი სივრცე. მოდიხარ? სად მიდიხარ, ქალბატონო? აი აქ სად? კარგი, მოვალ დედი, მოვალ, მიყვარხარ. აბა დავიწყოთ. გადაკეთებას მოვრჩი, მზად ხართ? 1 2 3 ტადა! მგონი ასე უკეთესია. თქვენ რას იტყვით? ბევრად ჯობია ჩემი აზრით. მოდით თავიდან განახებთ, რადგან უცხოპლანეტელის თეფშიც გადავაკეთე. და იმედია მოგეწონებათ. ბატონ დანიელი გამოვიყვანე სკოლიდან და ახლა მივდივართ ტაქსით, ტაქსიზე მქონდა ფასდაკლება და მივდივართ ტაქსით ფეხბურთზე. А что они видели? იქიდან იმედი მაქვს ვიღაცა წამოგვიყვანს, ვიღაცას უნდა ვთხოვო ავტობუსამდე მაინც, წითელი ავტობუსამდე მაინც რომ მიგვიყვანოს, კარგი იქნება. დედა არის მშვიდად. ტაქსით რომ მივდივარ მშვიდად არის, ავტობუსში ყვირის, გარეთ ყვირის. ტაქსში მანქანით უნდა რა გნის, კომფორტულად გინდა ხომ მგზავრობა, დე? კი. კუკლა! Да, спасибо. კომფორტი გიყვარს კუკლა? კომფორტის ქალია. Да, ბატონი если бы ты мне сказала, я бы пошла с собой. მაგარი ხარ. Да. მადლობა ღმერთს, რომ ფასდაკლება მქონდა ტაქსზე, ასე მივაცუნცულებ ორივეს და ჩემ თავსაც, ასე კომფორტულად ფეხბურთზე მადლიერი ვარ. კი, ეს უნდა შევუხვიოს. აბა, დროებით. ფეხბურთზე ცოტას განახებთ, რას შვება ბატონი ერთი ვნახოთ. მამი ნახევარ საათით ადრე მოვედით. ბატონ დანიელი იქ არის, ელოდება. ხო დედი, დაველოდოთ, ეხა ითამაშებს. ესე იგი ავტობუსით რომ მოვდივართ ვაგვიანებთ, ესე ნახევარ საათი ადრე მოვედით. ხო, აქ ვარ დედი. ემზადება. ემზადები? მაგარი ხარ. ემზადება თამაშისათვის. დედა ტაქსიდან არ გადმოდიოდა. ფლისკად მოვიყვანე. ხო, მადლიერი ვარ. ჯერჯერობით წყნარად არის დედა. მადლიერი და ბედნიერი ვარ. ფეხბურთის გადაღება ვერ შევძელი, იმიტომ რომ ღვთისნიერმა ღმერთმა გაახაროს მაიამ. მითხრა რომ წადითო თქვენო სახლშიო და მე წამოვიყვან დანიელსო, იხაროს, იბედნიეროს და ჩვენ მივდივართ. დედა ხელავს. გავალ, არ მოწონს ავტობუსში ყოფნა. კი, მივდივართ, მი მალე მივალთ, მალე. დაიღალა. დიდი დრო უნდა და მომიყვანს მაია დანიელს. ადგილი არ აქვს ისედაც და სადღაც ჩასვავს, რომ დაგვეხმაროს. ახ, კახელი გოგო არის, გაახაროს იმასო და მოკლედ მივდივართ ჩვენ სახლში. მადლიერი ვარ და ბედნიერი. აბა, დროებით. საუკეთესო დღე არის და საუკეთესო საღამო. მოკლებას იქნება ის. ის კვდება და მე საუკეთესო დღეებს, მე საღამოებს, ღამეებს ვისურვებ თქვენ. აბა დროებით. მიყვარხართ მე თქვენი, მე თქვენი პირობად მიყვარხართ. ხელავს დედა. ე სახლში ვარ. ძალიან მომწონს ნახა მადლიერო და ბედნიერი. ბატონ დანიელიც აქ არის. მაიამ მოიყვანა, გაახაროს ღმერთმა. ესე იგი ხელი ისეთ დღეში მაქვს ღმერთო. ესე ხელზე ის კი არ მაქვს, ანუ არც მინდა, აი ესე მიყვარს ხელზე და ეხლა ესე მეკავება. ხელზე მივუშვები ხოლმე საღებავს, ეს ხელს წაუსვამ. რა ვქნა მომწონს. ესე უფრო კომფორტულია და ეხლა ძალიან მექარობ, მოკლედ წავედი, უნდა დავიბანო. იმედი მაქვს მოგეწონა ჩემ გადაკეთებული ნახატი და აბა დროებით. სულს დავუკავშირდით. სული ჭეშმარიტ მართალ გზაზე დაგაყენებთ.